გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Grow a Garden-ს. მოკლედ ეხლა სერვერში არ შემოვედი და ჩემი აქ და კიდე გადავიტანე ტონა ფრუიტები, 1.5 მილიონს გამო. სხვა ფრუიტებიც მქონა. მაგრამ სხვები არ გადმოვიტანია. ჩაგისვავთ თუ გინდა ფოტოს, სანდაც ანუ ხო რა, ჩაგისვავთ ერთ ფოტოს. ერთი ცალი რომელი მაქვს, მულ მელონიც მაქვს კიდე, მაგრამ სხვას ჩაგისვავთ, ეხლა აგე ჩაგისვით. ხო, მოკლედ და გადმოვიტანე ესენი. და ვნახოთ ეხლა რამდენად გაიკეთებ. მოკლედ ამას ავუხსნათ, ხო, კარუსელზე. აგე ესეც გადმოვიტანე. ნამდვილ აკაუნტზე მაქვს 600 მილიონი მაქვს ფული. ყველაფერი რო ჩავაბარო რაებიც მაქვს, მილიარდამდე ავალ. ესეც ავუხსნათ და დავაი აბა ჩავაბაროთ, მიდი ძალიან ბევრი უნდა გამოვიტანო ბიჭო. ძალიან ბევრი, მიდი. 73 მილიონიო. ეხლა ვთქვი 1.5 მილიონადია, მაგრამ 74 მაქვს. ეხლა გადავიდეთ ჩვენ აქეთკენ. ო, ისვე კიდევ წამ. მილიონად. აი ეხლა აქ მივიდეთ. ხო. თუ გინდათ გათამაშებები გაგიკეთოთ ხოლმე, ბიჭო, 300 გამომწერზე როგორც ვილავალთ, მაშინვე დავიწყებ გათამაშებების გაკეთებას. გაგითამაშებთ Blox Fruits-ში მაგალითად T-Rex, Grow a Garden-ში რაიმე ფრუიტებს და მოკლედ როგორც ვილავალთ 300 გამომწერზე დავიწყებ გათამაშებების გაკეთებას. განა მარტო 300-ზე ერთ გათამაშებას გავაკეთებ. ბევრ გათამაშებებს გავაკეთებ 300-ზე როგორც ვილავალთ. აი, არაფერი არ იყიდებოდა ხო? ოპა, ეს მეც უნდა გავაკეთო, ჩემს ნამდვილ აკაუნტზე ნახე რა ბილიკი მოჰქონდა. მოდი დავუწეროთ აი მას please fruit მეთქი. ოფს, გავიდა, უნდა დამეწერა და გავიდა მაგ წამსვე. თქვენამდე გამეწერდათ და დალაიქდე რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ესეთი ვიდეოები. აი ვნახოთ აბა სტოკში ეხლა რა გაიყიდება. იმიტომ რომ ეყურე დილას ხო დავდე ერთი ვიდეო და კიდე მეორეს ვიღებ ეხლა. Grow a Garden-ის. მოკლედ აქ არაფერი არ იყიდება, გადავიდეთ აქეთკენ და აქ ბანანები მოისხა. მოდი ამებს ავკრიფო. მოიცა იქ ჩატს შევამოწმოთ. ბარემ. ბარემ. ჩემ ნამდვილ აკაუნტზე, ანუ ბევრი არა მაქვს დათესილი, მაგრამ ბევრი რაღაცები კი მაქვს. ანუ ესე ამდენი ეგენი არა მაქვს დათესილი, მაგრამ რაღაცები კი მაქვს. Please fruit. ой, fruit. და მოკლედ წინა იმაში როგორც გითხრა ვიდეოში 250 გამომწერზე გადავიღებ როგორ უნდა გავაკეთოთ ვიდეოები. რას დაგილაიქებ შენ? გარდენი დაულაიქოთ. რა აქვს ამას ძალიან მოხდილი არა აქვს თავის გარდენი. მოკლედ ეხლა ესენი ავკრიფოთ, მწვანე ვაშლი გაიზარდა, მწვანე აპლი და green apple. მოკლედ და როგორც შევალთ მეთქი 300 გამომწერზე, მაშინვე გავაკეთებ გათამაშებას. ეხლა Grow a Garden-ში გათამაშდეს ორი ლოკოკინა თუ რაღაცა რო არის 11 მილიონიანი, ორი გამთამაშდეს და ერთ ადამიანს, ანუ ერთი გამარჯვებული გვყავდეს, მარტო ერთ ადამიანს გადაიცეს ეგ ორივე ლოკოკინა. იმიტომ რომ ერთი შეიძლება უფრო უკეთესები იქნება და ერთი ცუდი იქნება. 11 მილიონიანი. მეორე აღარ მინახავს არაფერი, მაგრამ ერთი ვიცი რომ 11 მილიონიანია. შეიძლება მელიას რო დავაგდებ, მელიაც გაგითამაშოთ. მეტი ქალკვერთხს უნდა გავხსნა რა და მელიას თუ დავაგდებ, შეიძლება მელიაც გაგითამაშოთ. ჯერ მე დავსვამ და მერე გაგითამაშოთ. შეიძლება Blox Fruits-ი T-Rex-ი გავათამაშო და გრავიტი ან რამე ხო რა. 300 გამომწერს როგორც ვილავალ. ეს 15 წუთი.. კაი, ეხლა ვნახოთ სტოკში რა იყიდება. სტოკში დიდი არაფერი არ იყიდება. ამას პანდის ფოტო რა პონტია? აი აქ საზამთროებს ეს სად აქვთ? აი ეხლა მივიდეთ რომელიმე გარდენში და დავწეროთ უფლის რვით. ოპა, დამილა იქა ვიღაცამ გარდენი, აქ დამილაიქა გარდენი. აბა შენი გარდენი რომელი ამას დაგილაიქებ. მოდი ამას დავალაიქოთ, ლაიქ. მაგრამ ეს არ არის მგონი ამის გარდენი. თუ არა, ეს არ არის. აშკარად, რომელი ამ არის? აი მოდი ამას დავწეროთ ფლის რვით, თქო, იმიტომ რომ ფლის რვით. რა დამიწერა? ნა ვერ მომე ჰა ეს მულ მელონები ამდენი რო გვაქვს. წამოვაყარე ცოტა. ცოტა მულ მელონი წამომიყარე. აი იცით და ეხლა არ თქვა ეს ამის ბაზაა, კი არ და გარდენიაო. ნახე რაები აქვს მოხოდილი. ძმა, როგორ იღებ რაღაცეებს? როგორ იღებ რაღაცეებს შიგნით? ამის გარდენს შემიძლია ეს ვყიდო თუ რა არის? კი. აი მოკლედ ეხლა რომ დავიდეთ ჩვენ გარდენში. დავკრიფოთ რაღაცეები. რაღაც რუღაცეები. შეიძლება ეს ვიდეო პატარა გამოვიდეს, მაგრამ არა უშავს, ხვალ კიდე გადავიღებთ ხო და ნახე რამხელა ბანანი გამიზარდა კი. ყველაზე დიდი ბანანი. ნახოთ აბა რამდენად ჩემთვის ეხლა ეს ნორმალურია ამ აკაუნტისთვის. 36000. ნუ ნორმალურია ამ აკაუნტისთვის. ოი, უიმე, ოი დამიჭირა და ზუსტად მაშინ შეიცვალა მეტი. მიდი, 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 რამე კაი. აი ეხლა ბოლოებში უნდა ჭოველი რამე კაი უნდა იყოს აგერა. მიდი. ეს კომონებია. მიდი აქ ვიჭოველზე რამე კაია. ამ აკაუნტზე რო შემოვდივარ, რაზე არაფერი არ არის, ვერ ხვდები. ვათე. მოკლედ ესენი წავუაროთ, წავაკრიფოთ და ცისარტყელა მესდება. რიბელი ქვია ხო ამას თუ რა ქვია და მოვიწყე. ცისარტყელა, მაგრამ მარწყვე მე რა თმინა მეც არ არის, მარწყვე რაღა თმინა. ოღონდ თესლების მიცემას რო შეგეძლოს ეგ დაიმატოს. 10 რაღაცა და 10 წუთი ის. გადავიდეთ გარდენში. 22000-ზე. მოკლედ ახლა თქვენ უნდა მომცეთ გარდენი და ყველაფერი რაც გაქვთ. ეს ყვავილი მომეცი, არა, აქ არ მინდა კაცო. აგე იმან უნდა მომცეს იქით ამ ბიჭმა, რაც აქვს თავის გარდენში ყველაფერი აბსოლუტურად. და დაგილაიქებ. დავალაიქე. არ დაგილაიქე. მაგის გამო კიდევ უნდა მომცე. იმიტომ რომ წინასწარ დაგილაიქე. აი რატო ეს შევამოწმოთ ეხლა ისე, ეხლა გამახსენდა. იქ რა იყიდება? სახელოსნო რაღაცეებში რა იყიდება ვნახოთ. ქამაკი მილიონად იყიდება ჩემი კაი ქამაკი. ორი ცალი მილიონად იყიდება. მოდი ესეც ვიყიდოთ. ორი ცალი. ოპა, უიმე აქ რამეა ჯაქუჩი და ეს. ეგ დავდგათ. აჰა. ფუ შენი ცადო, მზედ ნუ იმას მივაყუდე. ზევსო. ორ წამი ერთად აქ გადავიტანოთ. აუ, ეს ცოტა რთულია ორ წამ. აქედან ხელით ავიღებ და სო, ეხლა ვერ ამოფარგლა ეს. ძალიან პატარა რომ გითხრათ. აი ეს აღარ მინდა ესე იყოს ჯერ. ძალიან პატარა რომ გითხრათ. ავკრიფოთ, ავკრიფოთ. 6 წუთი დარჩა. იმედია იმას დავაგდებ კი ბორჩხალას. გავყიდოთ ეხლა ჩვენი ხვითები. ასე ვთქვათ. 25000. 25000 უნდა ეს ყოფა, თქვენ გეკითხებით. წამები დარჩა, წამები, წამები. აი ეხლა ისა ხო. კიდევ მეგობრებო დამიწერეთ კომენტარებში რა თამაში გადავიღო იმაში. Roblox-ში რა თამაში გადავიღო. Grow a Garden-ის, Blox Fruit-ის, კიდე რა ვიცი რაებს ვიღებ მაგეების გარდა. დამიწერეთ კომენტარებში და გადავიღებო. და ვისაც გინდათ დამიმატეთ, ეხლავე გეტყვით სახელს. სახელია არწივი ქვედამტირე 633 633 და ამასობაში შეიცვალა სტოკი. გარესეტდა. ვათერმელონებს ვიყიდი. მოდი კიდე რა რამე კიდე. სულ არაფერს იყიდებოდეს მაგრამ. გამოპოვებდათ ვიდეო, ჩემ აქაუნტზეც ვიყიდი და აქაც. Watermelon ესა. ოპა! ეს იყიდება იმენა 10 მილიონად. მეგობრებო, ვაგრძელებთ, ჩემ აკაუნტზეც ვიყიდე იგი სადა დავაპაუზე ვიდეო, მე თქო, ამასობაში ეს დარჩა ერთი წუთი. და იმედია კი ბორჩხალას იმას ქნავს, დააგდებს, რომელიც პარავს 400 ლარს ყველას. ვისთანაც მივა 400 ლარს პარავს. არ ვიცი 400 პარავს თუ იმას, მაგრამ 400 მგონია მე როგორც ვიცი 400 პარავს უბრალოდ. ეხლა მე ებსაც ავიღებ. ავიღებ, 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 ავიღებ. წამები დარჩა. მეგობრებო, ამას ვიღებ ისა. აღარ ვიცი კი არა რა ვიცი რომელი არის დღე რა დღეა, მაგრამ ხვალ დაიდება, მოკლედ ეს ვიდეო დღეს ვიღებ, მაგრამ ხვალ დაიდება. და დავაი გავხსნათ. მიდი კიბო, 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 რჩხალა. უფს, დამისხა. კიბორჩხალა დავაგდე. ჩემი კაი კიბორჩხალა. კიდე ის დავა, კაი 18 წამში შეიცვლება ჩვენი. სულ შეიცვალა, ვნახოთ ეხლა იმედია მიდი რა თუ რამე კაი კიდევ უნდა ის როგორც ყოველდღე. სად არის ეს? კიდე ეგრევე იყიდებოდეს ეხლა 8 მილიონი რო იყოს. არაფერი, მოკლედ დღესაც უძველეს უკვე გამომწერთ რა და რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები და წავედით.